Bogesanu, tkveni komentari tu sheleba mitsadakapsi. Guk gaiciye, ranu ra ari, es ver gavige ra ari. Tu sheleba, tu sheleba. Gaciye, tra vin ari. Gaciye kamera. Akats ar mamasvenot ekhla ra ari, ara, ara, ara. Damanebet, ara, ara nairi komentari, ara nairi. Tu sheleba gaciye tka. Ara nairi komentari, damanebet tavi. Chamovedi sakartvelosh akats ar masvenebt, ra ari, nu. Цаватани რა იყო ერთი ერთი კომენტარი არანაირი კომენტარი თავი დამანებეთ არანაირი კომენტარი გასაუბრებ თქვენ და ძველები მენეჯერი ხო და არ გეგა არ მინდა არანაირი კომენტარი არა არანაირი დამანებეთ თავი არა არა ჩურჩხელებს კი მე გაციე კამერა ნუ რა თაფხედი და უზრდელი ხარ ვინ ხარ შვილო სად გაიზარდე შეგუ ხალხო რა თქვა ესეთ მოგეთ ერთი კომენტარი ძალიან თუ შეიძლება ერთი კომენტარი გასვლა შემომხედებ გაბარე ხარ ამ ეს შემომხედებ გაბარე ხარ ამ ეს შემომხედებ გაბარე ხარ ამ ეს შეიძლება თქვენ გაგვიმანიეთ ერთი კომენტარი თქვენ ხო შეიძლება